Vamos.
ახალი მოყავ. ჩადი. თუკა. ელი გაუშვი, დაშვებით მე, გაუბერეთ და ეხო. მითხარი, რის საფუძველზე, რის საფუძველზე? გაკრიმინალები ხარდება მე კაცო. რის საფუძველზე? პოლიცია ხარ? ერთგანი კომენტარი ძალიან. მე ვირაცაკეთ ე? ხო, თუკაც რაღაც, რის საფუძველზე? გაგვიმართეთ ხაწები. გაგვიმართეთ რის საფუძველზე? დავა, დავა. მაგა, დავა. აუ, რა? ელი გაუშვი, ბიჭო. რა ხარ? რატო ძალადო გასულსა ძინავდი მორგი სულსა რა რატო აუშე რა უფორმალურად გადაიღე ვიმზანდე ფორმებს ხარაც მოგივათ там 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 ხადი ხადი გადო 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 მოდი რეთიტოსი მოდი და ეს არის დამნაშავეა მე ხარ დამნაშავე აი ხაი კომისიაში გიგივით ადამიანი, რატო აკავებთ ადამიანს? უკვე მარაზმია, სრული მარაზმია. მე მარაზმატიკი ხარ, ხები? რატო აკავებთ ადამიანს? სერცხვილი, სერცხვილი! რატო აკავებთ? აი, წითელი მაგა 24 საათი მორიგეო. ეს უკვე მარაზმია, სრული და კრიმინალი. სრული მარაზმია, რატო აკავებთ? აქ უნდა აუშვა. აქ უნდა აუშვა, რატო აკავებთ? დაკავების მიზეზი უნდა აუშვა. რატო იჭერ ახსენ? დაკავების მიზეზი რატო არ უხსნა? ეს არ თქვენი მოვალეობა. აქ უნდა აუშვა დაკავების მიზეზი. ახსენი რატო იჭერ? დაკავების მიზეზი. რატო დააკავოს ვითხარი? ესე აი, როდესაც ვანომერობის შურის დავალებას ასრულებს, მაშინ კანონის სახელით ლაპარაკობ. მოდი გადად, იმაზე გადად. იმაზე ლაპარაკი რა. მოდი ჩავწერ რა. ხარი გინდა ისაცენ შეიძლება შეიძლება ადამიანი ახლა ყველა ხარ მოწმეების საკითხი ხო რა მოვა ხარ ჩაპტერში ყველა ყველა და ნაირად შეიძლება შეიძლება მაგრამ
Ну, это же.